Слепис განმავლობაში Марина Ратина популярული საბავშვო мультфильмის Маша და დათვის პროდიუსერი იყო. Დღეს ის Лос-Анджелесში, Калифорнияში ცხოვრობს, თუმცა მას შემდეგ რაც რუსეთმა უკრაინაში ომი დაიწყო, ის უნგრეთში უკრაინელების დასახმარებლად წავიდა. Московში დავიბადე და გავიზარდე. Არ მეგონა მოვლენები ასე წარმოუდგენლად თუ განვითარდებოდა. Ახლო მეგობრები მყავს Черნივსა და Კიევში. Калифорниელი кардиологи Марта Вакуленко და კომპიუტერული პროგრამების ექსპერტი Вадим Олшанскиც უნგრეთში ჩავიდნენ. Ისინი წარმოშობით უკრაინელები არიან და ამბობენ, რომ სხვაგვარად ვერ მოიქცეოდნენ. Მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, ყველაფერი გაგვეკეთებინა კალიფორნიიდან, მაინც გრძნობდი, რომ მეტი შემეძლო. Ტოლვილებთან ახლოს მინდოდა ვყოფილიყავი. Мухалисеებმა ერთად შექმნეს მობილური საავადმყოფოთა ათობით უკრაინელ ტოლვილს და ეხმარონ უნგრეთში. Ისინი ადგილობრივ მედიცინის პროფესიონალებთან, ბიზნესის მფლობელებთან და უბრალო უნგრელებთან თანამშრომლობენ. Ხუთი ჩემოდანი ჩამოვიტანეთ სხვადასხვა სამედიცინო ნივთებით სავსე. Марта ექიმია, მე სამედიცინო ასისტენტი და ვადიმი საინფორმაციო მხარდაჭერას გვიწევს. Ამოწმებს დოზებს, ყველაფერი სისტემაში შეჰყავს. Ადამიანები რეცეპტებისთვისაც მოდიან, მათთვის საჭირო ტაბლეტების ძალიან მცირე რაოდენობა როდესაც აქვთ დარჩენილი. Უმეტესობა მოხუცია და მაღალი წნევა აწუხებთ. Დიდმა ნაწილმა სახლი ისე სწრაფად დატოვა, რომ საჭირო ნივთები თან არ აქვთ. Სამედიცინო დახმარების გაწევის გარდა, მოხალისეები ლტოლვილებს თავშესაფრისა და ფინანსური საკითხის მოგვარებაშიც ეხმარებიან, თუმცა არის რაღაც, რაც მათაც არ შეუძლიათ. Калс ველაპარაკეთ, რომ შვილიც უკრაინაში გარდაიცვალა. Არ ვიცი რა უნდა ვქნათ, როგორ უნდა მოვუბოდიშო, ან რა ვუთხრათ, როდესაც შვილს კარგავენ. Მეგობრები თავიანთი საქმიანობის შესახებ ინფორმაციას სოციალურ მედიაშიც ავრცელებენ. Შედეგად სულ უფრო მეტმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი, რომ კალიფორნიიდან უნგრეთში ჩავიდეს უკრაინელების დასახმარებლად.